გამარ ჯობა. დღეს მინდა რომ რაღაცნაირად შეცვლილ გარემოს გამოვეხმაურო ჩემს ქვეყანაში. დიდად ახლა რაღაცა კი არ მომხდარა, კი არ შეცვლილა ეს ჩვენი მოვლენები. მაგალითად ტყუილის სიმართლეთ კი არ გადაქცეულა. ეგეთი რაღაცა სოფლიოში არსად არ მომხდარა და არც ჩვენთან არ შეიძლება მოხდეს. მაგრამ დღეს მინდა რომ დეფინიცია გავაკეთო იმ რეალობის, რას ნიშნავს საქართველოში იყო პოლიტიკოსი და რას ნიშნავს იყო პროპაგანდონი, ეგრეთ წოდებული პოლიტიკალის. შემეშალა, ოდიშ ვიხდი. პოლიტიკოსი არა, პოლიტიკოსი ძალიან წმინდა სიტყვა არის, მაგრამ შეიძლება პატრიოტული მოტივების კონდეს. უმცირე შემთხვევაში, მაგრამ მაინც შეიძლება ატარებდეს პოლიტიკოსი პატრიოტულ მოტივებს, მაგრამ პოლიტიკანს შანსი არ აქვს. 1% მაინც კონდეს ღირსება. ან პოლიტიკანი არის ადამიანი, რომელიც მოვლენებს, პოლიტიკურ მოვლენებს იღებს და იკეთებს და იყენებს მისთვის სასარგებლოდ, მისთვის მისი ფინანსური კეთილდღეობისთვის. თქვენ ასეთებს ბევრს იცნობთ, მე რომ არ ჩამომგითვალოთ. მოკლედ დღეს როგორი ვარიანტია, იცი, იყო პოლიტიკოსი, ნიშნავს იმას, იღებდე 10000 ლარ ხელფას პენსიასავით. ხო, არ მეშლება. ხელფას იღებენ პენსიასავით, თორე იმის გარდა ნაღდ ხელფას, რასაც ქვია, ხო? ეგენი აკეთებენ ქართველი ხალხის კისერზე, სად გინახია თქვენ? რომელ პარლამენტარს დამიდებთ, რომელიც ხელფასზე ცხოვრობს. ამ დროს 50 ლარით მოუმატეს თუ არა, 20 ლარით მოუმატეს ხალხს პენსია და თვითონ ხელფასები დაინიშნეს 10000 ლარი. ბევრი მეტყვის რომ აი კაი ბიჭი ხარ რაღაცა, ნუ იგინები, მე არავის შეკება ამჭირდება, მე უკვე ბიჭია, დიდი ხანია აღარა ვარ. მე უკვე საკმაოდ მოწიფული მამაკაცი ვარ და თმებში ჭაღარა ჩემერია და ვიცი ჩემი სიტყვის და ჩემი თავის და მით უმეტეს ჩემი ქმედებების ფასი. შეიგინები, შეგინება რო შველოდეს, ნეტავი შველოდეს, თორე დილდან დილას რო გათენდება, საღამომდე სულ მამად გინებაში ვიქნები. უბრალოდ სხვარი არსებობს იმ გინებაშიც, იმ კრიტიკაშიც, ყველაფერში არსებობს სხვარი, მაგრამ დღეს ახლა ამ თემას არ შევეხები, იმიტომ რომ ოდი სხვარი სხვა მონახოს, აი ეგ პროპაგანდონები რო უზიან Facebook-ზე, ასე ისე რო ალამაზებენ, რო ლესავენ რა კედლებს. მე ახლა მაგაც ახლებს ვიცნობ, მაგრამ არ მინდა მაგაც შევეხო და რატო გეტყვით რა. იმიტომ რომ იმდენად შავი წერტილები არიან რა დიდ დაფაზე, რომ არ მინდა მაგაცე ვილაპარაკო. ბევრი ყავთ ეგეთი. მათი დაფინანსება არის სახელმწიფო უშიშროების ბიუჯეტიდან, აი ესე წერენ რა. ესეთ რაღაცას, რომ სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე გაიცა ეს ხარჯი, ეს ხარჯი. აი თქვენ მაგას ვერ შეამოწმებთ. და რატო ვერ შეამოწმებთ, გეტყვით? იმიტომ რომ სახელმწიფო უშიშროების ბიუჯეტი არის საიდუმლო დაფარული და არავის არ აქვს უფლება იქ ჩაიხედოს. ვინო ხერი, ასეც უნდა იყოს, მაგრამ ხმარდება კი ის ერის და ქვეყნის ინტერესებს არანაირად. რაღაც მექანიზმი უნდა არსებობდეს მისი კონტროლის, მაგრამ მე რომ მაგას დავიწყე ლაპარაკი, აგერ აღმოჩდი უცებ სხვა ქვეყანაში, იმიტომ აქ თუ არ აღმოჩდებოდი, მაშინ ანციხეში და ანმიწაში აღმოჩდებოდი. შიშით არ მეშინოდა, არც მეშინია. მაგრძნობას დიდი ხანია არ განვიცდი, მაგრამ ხო უნდა კონდეს ადამიანს პერსპექტიული ხედვა რა, გამოვა ამით ანციხეში ან მიწაში. მიწაში არაფერი, იმიტომ რომ მიწიდან ჩემზე ძლიერები და ჩემზე ჭკვიანები ვერაფერს ვერ აკეთებენ. რჩება სახელი და ახლა მე პირდაპირ ვიტყვი რა, ქვეყანაში როცა ზვიად გამსახურდია დამარხეს, ვინ უნდა დავიმარხოთ კიდე ისეთი, რომ ქვეყნის მომავალი შევცვალოთ? ვერავინ, ვერასდროს. და ციხეს რაც შეეხება, იჯდა მამაჩემი ციხეში, ჩასვეს ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელების გამო, ეროვნული ლიტერატურის გავრცელების გამო და რეალურად გითხრათ მისმა პატიმრობამ რა მოუტანა ან ქვეყანას და ან ოჯახს? არაფერი. ალბათ უფრო ჭკვიანი მოქმედებები იყო ამისთვის საჭირო და მამაჩემს იმდენად დიდი პატიოსნება ჰქონდა, რომ ვერ წარმოედგინა მამაჩემს ის, რომ სხვანაირად როგორ უნდა ყოფილიყო და როგორ იყვნენ ამაზე ხელმომწერი
ადამიანები, რაც მაგას გაუკეთეს და უკეთებდნენ კი სიცოცხლის ბოლომდე და ბოლოს მოკლეს. მე ღრმა და ვარ დარწმუნებული, მამაჩემი მოკლეს. და მე მაგას მაგ საქმეს აუცილებლად გავარკვევი, მე ქვეყნის საქმეს ვარკვევი და ჩემი მამის საქმესაც აუცილებლად გავარკვევი და აი მე ქიმს, რომელმაც გამოუტანა განაჩენი, ჯობია რომ ჩამოვალ ცოცხალი არ დამხვდეს. ეს ამუქარ არ არის. მე მის ადგილზე არ ვისურვებდი, რომ ჩემნაირ ადამიანთან შეხვედრა აუდიენცია მომეწყო. ნუ რა იქნება, მე ღმერთმაიცის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რა. მე დარწმუნებული ვარ, ოდესაც მე საქართველოში ჩამოვალ, ის ადამიანი მამაჩემის გზაზე იქნება. ესე იგი, პირად ტრაგედიებს რო თავი დავანებო, დღეს რა ხდება, იცით? პარლამენტში დამყაყებული რო ზიხარ და იღებ ამ წეულ 10000 ლარს, თუ მეც არა, და იმის გარდა კიდე ლევი დახოდი, ხო? მე რა გჭირდება იქიდან რომ გამოძრო და ხალხს ელაპარაკო, რომ შეახსენო თავი, რომ ესეთი გوامი არსებობს. და ვინაყავთ ისე ასეთ გوامებად მოძებნილი? ვიღაცა პროსტიტუტკა, ბოზი კიდე პატიოსანი, აი უკანასკნელი ჩათლახი, ვიღაცა თაკო და ვიღაცა პრაიმ შოუელი მერსი ყლერსი. მე არ ვიცი ესენი სად ნახეს, როგორ ნახეს, არჩევენ რაღაცა ტრენდის მიხედვით. უშიშროებაში არსებობს რაღაცა შეხედულება საზოგადოების ცნობიერებაზე მოქმედების და შერჩეულიყავთ ესენი ფრანგული წონის მიხედვით, იქ მუცელი რამხელა უნდა კონდეს, პროჭი რამხელაზე უნდა კონდეს, კალკოლგოტკა ტრაქში რამხელაზე უნდა კონდეს, შესული როგორ უნდა გამოგზაუროს მის საშოში და ასე. ესეთი ის არის, რა ქვია, პროგრამა აქვს რა. და მე უცებ ეს ადამიანები რადიკალურ ფორმატში გვევლინებიან რომელიმე პარლამენტართან ინტერვიუს ასაღებად, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ ახლა სოციალურ მედიამ აბსოლუტურად წაართვა ტელევიზიას, ეგრეთ წოდებულ პრესას, მედიას, აბსოლუტურად ყველა მიკროფონი და მონოპოლია რა ეს სოციალური სივრცე. არ ჭირდება ხალხს რა მესამე და მეოთხე და მეხუთე ელემენტები რაღაც სიმართლის გასაგებად. თანამედროვეობა მას მოიტანა და ამიტომ შემოუშვეს ესეთი რავი ბლოგერები დაარქვეს, მაგრამ ბლოგერები კი არა, ბოზები არიან იგი. ო, კიდე არიან როგორი ტიპები, იცი? შეიძლება წვერები გქონდეთ რა, საერთოდ არ გქონდეს ძუძუ მაგარი ტრაკი მაგარი, მაგრამ აი ამ წვერებში, ეროვნულ ჩოხაში, აი ესეთ ვარიანტში უცებ მოგაყაროს პროპაგანდის ელემენტი, შეგმერე შეგიყვანოს ამ პროპაგანდონიზმში და დაგიმღეროს სახელმწიფო პროპაგანდა და ნარატივებით გაგიყენოს იმ გზა, სადაც ხრები ხრები როგორ ხრები უდგებიან რა. ну а ეს არის მათი ლოგიკა, უშიშროების სამსახურების ლოგიკა და ესეთი ელემენტები არის და ფულსაც რა თქმა უნდა როგორც გითხარით იღებენ იქიდან, საიდანაც უთქვი და საიდანაც იღებენ. აი მაგალითად ირმა ყლინაშვილის პარტია რო არის ის პირდაპირ ქართული ოცნება, აღონ როგორი ქართული ოცნება ისი, როცა უნდა ქართული ოცნება მივიდა თავზე დააჯვამს. მაგ პარტიაში იყო მორგოშიები, დღეს რო კიდე იმის განაყოფი განშტოება კიდე სადაც უნდა ოცნებას მივა და იქ მიასხამს მაგათაც რა. იმ პარტიაში კიდე ბევრი ელემენტი იყო პარლამენტში ვინც მოხვდა და ზუსტად აი ესეთი ჯგრო ერთი საშვედან გამოსული ერთი მამის შვილები, აი ეს ერთი მამის თუ 1000 მამის შვილები, ეს კიდე სხვა თემაა განსჭის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რა ფაქტია რომ აი ეს დაჯგუფება ეს ცდილობს რომ კრუგზე ამატაროს სიმართლე, კრუგზე ატაროს, ну, წრეზე ატაროს მაპატიეთ რა. იქ ახა თუ იქ გამომერევა რუსული სიტყვები არ არის ჩემბრალი რა. ცუდად მოლაპარაკე ვარ, შეიძლება ქართული ენის არ ვარ. მე ვაღიარებ ამას, მაგრამ კობახიძეზე უკეთესად ნამდვილად ლაპარაკო მშობლიურ ენაზე და არა მარტო მშობლიურ ენებზე. სხვა ენებზეც ვსაუბრობ. ხო, და ეროვნული ცნობიერება მაინც არ მეშლება. კაცი რო საპარლამენტო ტრიბუნას დაიკავებ ხელში და მე იმას შეეკითხები ბესელიას რო ისო ეს ეროვნული ცნობიერებაო რაღაცა საშიში არის. საერთოდ რო იცოდეთ რა, იმ პარლამენტში თქვენ რო გონიათ რომ დაფასებული ხალხი ზის, არ ზის დაფასებული ხალხი, ცნობილი ბოზები, ცნობილი ნარკომანები,
აი ბოზები მაგალითად ეკაბესელია, ხო, იცით ხო თქვენ ვინ არის ეკაბესელია? ჩვეულებრივი პუტანგა რა, ერთი 10 15 საყვარელი ყავდა ჩვეულებრივ, ერთი კაცის უფლება ყველა საკმარა, 10 კაცის უფლება უკვე ბოზობა არის, ჩემო კარგო. არ მაინტერესებს მაგის პირველი, მეორე, მესამე ღამე, რაც ნახეთ მე პირადად გულიამერია მაგაზე. ახლა რა უნდა ვილაპარაკო ბესელიას, სად უნდა გამოჩდეს, რომელ ოქტაგონზე უნდა გამოჩდეს? ახლა როგორც კაცსა აქვს სექსის უფლება, ისე კაცსა აქვს სექსის უფლება, მაგრამ ეს შენი სექსი ხო არ უნდა გამოიყენო, ბიჭო? რაღაცა ზღარი ხო უნდა გაგაჩდეს რა, როცა შვილი ყავს, როცა პარლამენტის წევრი ხარ. პოზასაც აქვს ალბათონო ეგა მნიშვნელობა, სხვათა შორის როხტუნავდი იმ გოჭივით რა. არ მინდა მაგ თემაზე ლაპარაკი. აგერ მაგალითად ჩუგოშვილი, ბიძინა ივანიშვილმა რო ძუძუზე მიიდო, თუ ქვევით მიიდო კიდე, ეს არასამთავროებიდან წამოსული გნიდა, ჩვეულებრივი გნიდა, რომელიც 1000 ვინმის ვერბოვკა იყო და მაგალითად შევარნაძის დროს მამამისი თავის დროზე უცხო ქვეყნის სააგენტურის ერთ-ერთი ნომენკლატურა იყო, ადვოკატობდა, რაღაცა პროჭობდა, მამაძაღლობდა, მარჩიელობდა და მე ეს შვილი შეიყვანა მისი ამ დიდ უშიშროების საბიუჯეტო საშოში და მე ეს შეხედე, ემოციაც კი არ გააჩნია სახეზე. ხა რაზე არის ლაპარაკი? ამას რა ქართველობა უნდა მოთხო? ჩვეულებრივ შევიდა ბიძინა ივანიშვილის ტრაქში, იბალახა იქ გამოვიდა ეს ჩუგოშვილი და მე იქიდან ხუიზე დამჯდარი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, უკვე გამოცვლილი პოლიტიკურ ჰაერ გამოცვლილი, გადაჯდა სალომე ზურაბიშვილის საშოში. აი ეს არის რეალობა, ჩემო კარგიო. არ მოგწონთ ჩემი ლოგიკა? აი გადაარჩეთ, მე რუსთავი ორს უსმინეთ, უსმინეთ პირველ არხს, უსმინეთ კიდ რავი რა ჯანდაბის ტელევიზიები აქვს ახლა, შემოგთავაზობენ უკეთეს და რას გთავაზობენ? სად მიდის ეს ფული ა ჩუგოშვილები და ისინი რო იჯდნენ და იყვნენ უფროსებად და ხემძღვანელებად, რა მოიტანეს უკეთესი, რა შექმნეს უკეთესი, რა მოვიდა ამით, რა გაკეთდა? გაკეთდა ის, რომ პირველი არხი, რომელიც მილიონობით დაფინანსებას იღებს, ისეთ სიუჟეტებს დგამენ გული მერევა. აი მაგალითად ოჯახურ მომენტებს აჩვენებენ, სადაც შვილი ბოზდება და მამას ეს ჩვეულებრივად მიაჩნია და დედა ამას ეუბნება მამას, რომ დღეს ასეთი ტრენდებია რა. აი ეს არის ამათი იდეოლოგია რა, ეს არის ამათი შრომის ნაყოფი. მაგ ვასილ მახლაბერიძეზე და მის პოლიტიდეოლოგიაზე მე ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებ. ჩვეულებრივი მეტრაკეა, ხო? ჩვეულებრივი, აი თან როგორი მეტრაკე არის, იცი? აი სოზარ სუბარი რო უქანავებდა დუნდულებში. არიან მაგის მაგ ფაქტის მომსწრეები, აგერ ცხინვალის რეგიონთან სულ ახლოს თეთრნივაში, როგორ ნახეს გადაკუზული ესენი ერთი ზევიდან მეორეს, როგორ აჭდა ეხა. ხაჭაპურიძეები არიან ის ბიჭები, გვარა მე არ მინდა ამ დეტალებს გავყვე, მაგრამ თუ ვინმე დაინტერესდება, პირდაპირ მიუთითებ მოწმის მისამართს, მაგრამ იმედია იმ ხალხს არაფერი არ დაემართება, იმიტომ ეგენი ხელისუფლებაში მყოფი. ანუ აბა სხვანაირად როგორ გონიათ ხახა, ვინ მოვიდო და ვინ დაждდებოდა იმაში ხელისუფლებაში, ან ვის ჩააბარებდნენ საქართველოში პირველ არხს, ვის ჩააბარებდნენ თუ მეტრაკი არ იქნებოდა და ტრაქში არ იმაში არ გაისინჯავდა ამბავს და არ იქნებოდა ტრაკიდან კომპრომეტირებული, და ვის ჩააბარებდნენ მაგალითად სახალხო დამცველის აპარატს? მოგეხსენება თქვენ სოზარ სუბარი სახალხო დამცველად მუშაობდა, ხო? თუ პირდაპირ ტრაკიდან არ იქნებოდა განასინჯი, ხო? ასეა, ჩემო კარგებო. მაგენი ჩვეულებრივი მეტრაკეები არიან და ეს მეტრაკეები ჭირდებოდა და დღეს ეს მეტრაკეები სახეცვლილები ხან, თურმე ის ყოფილა პროზაიკოსი ყოფილა და ძალიან დიდი ლიტერატორი ყოფილა და არ ვიცი ახლა მე რა ეპითეტებს ხმარობენ იმას ვასილ მაღლაფერიძის პორტრეტის შესამკობად, არ ვიცი ამ თავის ძვირადღირებულიან ღირებულ კამერებს საით მიმართავს, რა ფონით მიმართავს, ცილინდს დაიხურავს თავზე თუ ბენდენას წაიკრავს, თუ თავსაფარს თავსაფრით შეიმოსება, ეს მის რეალურ მდგომარეობას და მის პორტრეტს ნამდვილად არცვის, ჩემო კარგებო. და ეს სოზარ სუბარი ახლა ყველამ ვიცით, რომ ხან სახალხო დამცველია, ხან ეროვნული ლიდერია, ხან ოპოზიციონერია, ხან ხელისუფლების წარმომადგენელია. აი ამათი მდგომარეობები რატომღაც არ ცვლის მათ ფინანსურ სიტუაციას, ანუ ფინანსურ სიტუაციას იმას გულისხმობს, რომ ისინი არასოდეს
არასოდეს ჩვენს ავით არ დადგებიან და მათ არ ექნებათ არასოდეს ესეთი ეკონომიკური პრობლემები, როგორც ქართულ საზოგადოებას აქვს და როგორც არის ჩვენ განგვიცდია მაგალითად, როგორც არის ფინანსური დევნა, სამსახურიდან წამოსვლა, მარტო დარჩენა, უიმედობა, განცდა, ესეთი რაღაცები მამხამხას არ აწუხებს, ამათ მე ერთხელ ტრაქში მიიღეს სასიყვარულო ნექტარი და ამითი ხელი მოაწერეს იმ ასონურ უბედურ ყლეობას, რაც მათ ხორციელ კეთილ დღეობას თავიდან ბოლომდე უზრუნველყოფს. ამიტომ მინდა იცოდეთ, რომ ეს ადამიანები ჩვეულებრივ რაც რა როლშიც არ უნდა ნახოთ, ყოველთვის იქნებიან კარგად, თუ ბრწყალებში. მაგნაირი ადამიანები თავის მდგომარეობაში კარგად ვერასდროს ვერ იქნებიან, მაგრამ იმ პოზიციაში ყოველთვის იქნებიან, როცა თავზე შეიძლება ზევიდან გადმოგხედონ რა. იმიტომ რომ საქართველოში არ არსებობს საზოგადოება, რომელიც ფეხზე დადგება ერთმანეთის გულისთვის. ესეთი ხალხი რო არსებობდეს, რო იყოს, ხო? დადგებოდნენ კი არა და დედამისის უკანალში შეძრებოდნენ, მაგრამ ფაქტია და სამწუხაროდ ვერაფერს ვერ ვიცით. ეხლა რა მინდა რომ რას მინდა რომ კიდე შევეხო განსაკუთრებით, მინდა ხელისუფლებას თავიდანებოთ რა, იმიტომ რომ ამათი სტატიკური მდგომარეობა არის, რომ დღეს ყველანაირად შეინარჩუნონ თავისი თავი სადაც არიან და ახლა მიდის თამაში ამ ელემენტებით, რასაც ქვია მაგალითად აი იაგო ხვიჩიები, გირჩი ჯაფარიძეები და ესეთი ტიპები რა, რომლებიც ქმნიან ვითომ ამ ოპოზიციურ ატმოსფეროს. მაგრამ რეალობაში ესენი არაფერს არ ქმნიან, ესენი უნარჩუნებენ ქართულოცნებას, მდორე სიტუაციას, მდორე განწყობებს, რა თქმა უნდა, ეს აუცილებელია მათთვის. და ნუ ამ მდორე ვითარებაში ქართული ოცნება ამ ქაოსში ნახულობს მის სარგებელს, ინარჩუნებს ხელისუფლებას, ინარჩუნებს ნომენკლატურას, ინარჩუნებს ძალაუფლებას და ამზადებს, რა თქმა უნდა, გარემოს მომავალი არჩევნებისთვის, რომ კვლავაც და კვლავაც აი რა ის შემოგთავაზოთ, რა ქვია, პოზა იმისთვის, რომ ეს მისი იმისთვის მომგებიანი ვითარება გაგრძელდეს, არჩევს ვითომ ახალ სახეებს. სინამდვილეში არაფერი არ შეიცვლება, მაგრამ ხო იცვლება ის რეალობა, რომ აი შეხედავთ და მაგალითად სუბარის მაგივრად ვიღაცა ყლუბარი მოვიდა, კობახიძის მაგივრად ვიღაცა ყლუბახიძე მოვიდა, კალაძის მაგივრად შეიძლება ისევ კალაძე იყოს, ივანიშვილის მაგივრად ისევ ივანიშვილი იქნება, ვიღაცა დარჩიას მაგივრად იქნება ვიღაცა ყლარჩია იქნება. და ნუ მოკლედ აი ესეთი სიტუაციაა რა, კუტუს მაგივრად იქნება ყლე და აპატიეთ, მაგრამ ამ ცვალებადობას რა, ამ შესაკრებთა გადაადგილებით ჯამი რო არ იცვლება, სხვანაირად ვერ დაარქმევ ნამდვილად. ეხა ვიღაცა შეიძლება უფრო დიდი ფანტაზიის პატრონია და ვიღაცამ შეიძლება უკეთესად გამონახოს ეპითეტები ამათ მიმართულებით, მაგრამ მე მაგის არც ნერვები მაქვს და ნამდვილი გითხრა არც განწყობა არა მაქვს, რომ ამათ ურჩიო პოზები და ეპითეტები. ამიტომ ვლაპარაკობ მე ეს სტატიკურ ვითარებაში, რასაც ვლაპარაკობ. მე არის კიდე ერთი ძალიან ძიმე ვითარება ქართულ ოცნებაში, ძირითადად ახლა ყველაზე რთული რაც არის რა, ეს არის არამარტო ტრაკიდან დამოკიდებული ტიპები რა, ესენი არიან ნარკო დამოკიდებული საზოგადოება რა. ჩვეულებრივ ნარკომანები ვიყავთ, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება, კომპრომიტირებული ტიპები უნდა ყოფილიყო, რაც შეიძლება მეტი და მეტი საჭირო იყო რა, ეგეთი მასა და ნუ ესეთ მასაში ნარკომანებმა რა თქმა უნდა იჭარბა. მე შემიძლია ასეთი რამოდენიმე ათეული ადამიანი ჩამოთვალო ქართული ოცნების პოლიტიკურ საბჭოში, პოლიტიკურ კურს ვინც მართავს, ძირითად სახეები ვინც არიან, მაგრამ მე გეტყვით ერთ ადამიანს დაგისახელებთ აგერ განსაკუთრებით,
როგორც არის მაგალითად ეს არა ქართველი, რა თქმა უნდა, არა ქართველი უნდა იყოს, იმიტომ რომ ქართველის ბედი რო ქართველის ხელში მოხვდეს, ეს არის პირველ რიგში პრობლემა. შეიძლება რაღაცა ეროვნული გამოღვიძება მოხდეს, ან რაღაცა მიმოქმედოს, როცა არა ქართველი ხარ, ხა ესეთი რაღაცა უფრო აშორებს მათ საფრთხეებს და მათ ანალიტიკაში უნდა უფრო ჯდება. აი ვოლსკი. ეს არის გათახსირებული ნარკომანი, რო იცოდეთ, ნარკომანი, რომლისთვისაც მისი დოზა ჩაულებრივ სახლზე მიაქვს რა, ეგრეთ წოდებული სუფთა. და ნუ, კაროჩე, ეს ამ დოზას იღებს როგორც წამალს, იმიტომ იმას აღარაფერი აღარ უშველის უკვე. всё, ის იმის თემა არის, კაროჩე, საფლავი და მორჩა რა. ადრე თუ გვიან ღვიძლის პრობლემით დაიბრიდება ეს ბოზიშვილი. ხო და ნუ ჰელო, ნუ ახლა ყოველ შემთხვევაში სანამ გამოსადეგი იქნება, ისიამოვნებს თვითონაც და გააკეთებს იმ პროპაგანდონებისათვის რა. ახლა ვოლსკი ნებისმიერ დიალოგში რაშიც არ უნდა შემოვიდეს, ეს არის უბრალოდ გაჭენტილი, აი ხილი რო ჩამოვარდება იმიტომ რა ქვია კენწეროდან და всё იმას რო და ნუ არც იმისთვის ვარგა და არც იმისთვის ვარგა რა. ვადაგასული ელემენტია, არც კი ჭურში ჩასაგდებად ვარგა რო წვენი გამოუვო რა. არის იმისთვის რომ რაღაცა როლში შევიდეს ვიღაცა და ვიღაცა მიმუშაოს ნუ ამ დომენით რა. აი ეგეთი მომენტი. აა მე ჩემოკარგებო განსაკუთრებით მინდა შევეხო ერთ პატარა საკითხს კიდე. გახარიამ რომელიც აი ჩოულებრივი ბიზნესმენის იღლის სუნია რა. სხვანაირად მეტნაირად ვერ დავარქვე მაგას. გახარიამ დაიწყო საკუთარი თავის გადამალვა და წინ უშვებს ვიღაცა ერთი გამოყალებებული ტიპი ყავს იქ და მეორე ვიღაცა ბოზანდარა და ჩოულებრივი უხსნიან ახლა ეთერებს ხალხისთვის გახარია მაგარი მიუღებელი ტიპია და მესმის რატომაც ხო? ყოველას გვესმის რატომაც. აი ეს ვითომ ახალგაზრდები და რაღაცა ვითომ მე მაგათ სახელებს არ ვახსენებ, მაგრამ მაგათ 1000 წელი არ ეყოფათ იმის გამბედაობა და მაგათ არავინ არ მისცემს იმის უფლებას. აბა გამოუშვით აგერ და ჩართეთ დებატებში ჩემთან, ან ერთი, ან მეორე, ან მესამე და გარისკეთ რომ დიალოგი წავიყვანოთ, ვინ იყო გახარია და რა მდგომარეობაში ვართ დღეს ჩვენ და რატო ვართ ჩვენ ასეთ მდგომარეობაში და რა დოკუმენტებს მოაწერა გახარიამ ხელი მაინდამაინც არა პატრიოტულს და მაინდამაინც არა ღირსეულს. ესენი რა თქმა უნდა ამას ვერ გასცემენ პასუხებს, ამიტომ ყოველ შემთხვევაში ესეთი ხალხი ყოველთვის მოფარებული, აი ამ თვალს მოფარებული, აი ამ თავის კამერებს, სადაც ჟურნალისტთან წინასწარ აქვს შეთანხმებული ნომენკლატურა, არასოდეს არ დაეჯახებიან ისეთ ადამიანებს, ვინც არის ძალიან დიდი სიმართლის მატარებელი, გინდა აი ამ პოლიტიკურ ოპოზიციასთან მიმართებაში, გინდა აი ამ საერთოდ ქვეყანაში გლობალურად სიტუაციის პოლიტიკური სიტუაციის ირგვლივ კარგად ინფორმირებულ ელემენტთან არასდროს არ შევლიან არანაირ კამათში. მათ ეშინიათ რეალურად საკუთარი სახის გამომჟღავნებს. ესენი აკეთებენ ჩვეულებრივ, რას იცით, საზოგადოების მოტყუების ახალ თეატრს დგამენ, მეც არაფერს. ხო, აი ამის თქმა მინდოდა. კიდე პროსტო რომ ეს მაინც არ გამოგრჩეთ ყურადღების სფეროდან, თქვენ უნდა იცოდეთ, რაში არის რეალობა. ამიტომ გახარია, რომელიც ბიძინაევანიშვილის ჩვეულებრივ ერთი პროექტია, გადასული დღეს ამ თითქოს პოზიციურ თუ ოპოზიციურ გარემოში, ახალს არაფერს არ წარმოადგენს, გარდა იმისა, რომ ეს არის მსუბუქი კრიტიკა ბიძინაევანიშვილის, მსუბუქი კრიტიკა, და ეს არის ჩვეულებრივი ის ელემენტი, რომელიც მოსკოვში იღებდა რუსული სამსახურების სპეცსამსახურების დაზვერვის ფულს იღებდა ქართული დიასპორის ასიმილიზაციისთვის, ანუ რომ ქართველები როგორ გადაექცია რუსეთში რუსებად. ხო, ამიტომ ესეთი ადამიანი ახლა რომელიც პრემიერ-მინისტრად ყავდა, რომელიც ჩვეულებრივ დღეს
ისე ოპოზიციაში გვიდგას და რაღაცებს აკეთებს, ხო ეს ახალს და კარგს ვერაფერს ვერ შექმნის და არ შექმნის. ის ცდილობს დღეს მოტიტულებულ ოპოზიციურ გარემოში იქონიოს მისი ფორა და საჭიროების დროს თქვას, აი რადგან თუ არავინ არ არის, მე ხო ვარ აქ. აი ეს არის მაგის მთავარი ჩანაფიქრი. რაც მეტად ახალგაზრდას გასვლის იქ, ეს იქნება მით უფრო დიდი პრობლემა, იმიტომ რომ არის დღეს ჯგუფები საქართველოში, რომლებიც ახალგაზრდების გასვლაზე სერიოზულად მუშაობენ და მე მიმაჩნია ეს, რომ რაც უფრო მეტ ახალგაზრდას არ ექნება სიმართლე, მით მეტს დაუბრმავდება თვალები. და როგორ იყენებენ ესენი ხალხს ჩემზე კარგად არავინ არ იცის, იმიტომ რომ მე ბევრჯერ მქონია იმის საფრთხე ვიღაცას მოეხდინა ჩემი სიმართლის გამოყენება, მაგრამ სამაგიეროდ მიიღეს სამში გრძელი და მიიღებენ კიდე. აი ამის თქვა მინდა მაგათთვის. ეხლა რაც კიდე, აი ძირითადად რაც მაწუხებს და პროსტო ამას გვერდს ვერაული ვერასდროს, ის არის რომ აი ეს მოტყუებული ხალხი ამ ეგრეთ წოდებული პროპაგანდონიზმის ელემენტებით, ეს არის იმედის ტელევიზია ყველაზე საშიში, რაც არის ახლა ქართული საზოგადოებისთვის. აი ამას აქ ძალიან სერიოზული თანხები მიღებული, ძალიან სერიოზული თანხები და ეს არის ნარკოტიკიდან მიღებული ფული ძირითადად, რომელსაც იღებს თქვენ გონიათ რომ ასე არ იქნებოდა, აბა როგორ იქნებოდა სხვანაირად. ბატონი გომელაური სერიოზული ნარკოტიკი შემოდის საქართველოში აზერბაიჯანიდან. ეს ნარკოტიკი გაედინება ჩვენ ტერიტორიაზე ტრანზიტად, რაც დასარჩენია აქ რჩება ჩვენ ტერიტორიაზე. დანარჩენი რაც გასატანია ჩვეულებრივ მიდის ეს ყველაფერი სპეცსამსახურეობის მეთვალყურეობის ქვეშ და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი აი ამ სიბინძურეში მონაწილეობენ ეს სახელმწიფო პირები და როცა ჭირდებათ იმ შავი ფულის მოძრაობა, იქნება ეს ტელევიზიებში, მათ პროპაგანდონულ ტელევიზიებში იქნება ეს აუცილებლად საარჩევნოდ დაფინანსება ხალხის, რომელიც შავი ფულიდან არის მოსული, მე გამოაძრობენ ამ ნარკოტიკის ფულს. ეს არ არის ალკოჰოლის ფული ან რაღაც, ეს არის ყველაზე ძვირად ღირებული ბიზნესი, აი ამ ნარკოტიკის და ნარკოტიკიდან ამოსული ფული. ძირითადად ეს წამალი კიდევ ერთხელ ვიტყვი, მოდის ნარკოტიკით. უშვებენ კაცო, არის ისეთი პარტიები, რომელიც დრონით გადმოდის ჩვენ ტერიტორიაზე, არის ისეთი პარტიები, რომელიც გადმოდის მაგალითად იმითი საწვავის შემოტანის მოტივით, ეგ იცის, ყველა მიცის. სმენები ყავთ გაფრთხილებული, ვინ და როგორ ანაირად რა დროს უნდა გააკეთოს. ამიტომ ეს მაღალი დაშვების ინფორმაცია ყოველთვის თავსებადობაში იტევს ესეთ რაღაცას და მიყვება და მიყვება. ეში მთავრობები შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ ის არიცვლება რა, მოქმედების სქემა ნამდვილად არიცვლება ამ მიმართულებით და არცაც ყოთ რა შეიცვალოს რა. ნარკომანები უზით საპატრიარქოში, ნარკომანები უზით პარლამენტში, ნარკომანები უზით ჟურნალისტიკაში, ნარკომანები უზით ჯარში, ნარკომანები უზით სასამართლოში, ნარკომანები უზით საადვოკატო ბიუროებში, ყველგან უზით ძირითან პოლიციაში, რა თქმა უნდა, პირდაპირ ცალსახად ესეთი ხალხი ზის. და იმ კუთხით ხდება დაჭერა. შემდეგ რა მოხდება, იცი? აი პრობლემები როცა არის, რა გინდა რომ ამ თემაზე ეს თემა გასკდეს, რომ ნარკომანი ხარ, რომ ხა მეტრაკეობა უკვე იმდენად აღარა კომპრომატი, იმიტომ რომ მთელი ქვეყანა ამის მეტრაკეების გახდა. ნარკომანობა ჯერჯერობით არის პრობლემა, იმიტომ რომ კანონი პირდაპირ ადგენს ნარკომანების მიმართ სამართლებრივ დევნას, იქნება ეს სამსახურეობრივი თანამდებობებიდან ჩამოცილება თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ძირითადად მეტრაკეობის
გარდა და უფრო სერიოზული მოტივით წამალზე ან იარაღზე ხდება ადამიანების კომპრომეტირება, იარაღს ერთად დუდებენ. მაგრამ წამალს ახლა ისეთი მომენტია, რომ მთელი რიგი სქემა აქვს, როგორ ადამიანის დისკრედიტაციის, როგორ შეთავაზონ ჯერ წამალი და მერე როგორ გააუბედურონ ან როგორ ჩაუდონ და ან თუ კაროჩე მათთვის საინტერესო პირია, რომელიც წამლის გაკეთების გამო კადრულობს ისეთ დავალებების შესრულებას, რაზეც უშიშროება მაგალითად აპელირებს, მით უმეტეს ხო ნუ აშენებულები არიან. ვიცი, ესეთი ხალხი, ესეთი ქალები არიან, ქალები კიდე ცალკე არიან, რომლებიც წამლის გულისთვის რას არ კადრულობენ. ან მთელი გაჩათალახებული ყავთ რა, ერი რა. მე მაგალითად ხო, აი არ მინდა პესიმიზმში წავიდე, მაგრამ ძალიან სერიოზულად მიჭირს და მტკივა ამ მოვლენების სხვანაირად მიტანან ჩემ ხალხამდე, მაგრამ ხანდახან მიპყრობს სერიოზული შიში, რომ საბოლოოდ არ ჩავიზიროთ. მაგრამ როდესაც ესეთი განცდები მეუფლება, ყოველთვის მახსენდება ჩვენი ქვეყნის ისტორია, საიდან სად ვიყავით და საიდან ამოვედით. აქ მომენტი მაგაზე კი არა, ამოსვლით შეიძლება ამოგვიყვანოს უფალმა, როგორ დავრჩებით. როგორი დავრჩებით ამის მერე? ეს არის საკითხი. ეს არის საკითხავი. იმიტომ რომ აი მაგალითად ძალიან კარგ ფაქტს მოგიყვანთ რა. და ძალიან მტკივნეულს ხო? ერთადერთი შვილი, რომელიც ვერ იყიდეს და ვერ გააფუჭეს თავის სასარგებლოდ, ეს იყო ცოტნე გამსახურდი. რა მდგომარეობაში ჩააგდეს ხო უყურებთ? გამოუსადეგარ მდგომარეობაში ჩააგდეს. აი ესე მეშინია, რომ ჩემი ერი საბოლოო ჯამში ჩავარდეს იმ გადატანილი დარტყმის შემდეგ, რომლის ქვეშაც ის იმყოფება. ქართველ ერს მეტი დარტყმა არ ჭირდება, ის დარტყმის ქვეშ იმყოფება. გმადლობთ ყურადღებისთვის. მე ყოველთვის შევეცდები, ყოველთვის ვიქნები მზად იმისთვის, რომ დროულად მოგაწოდოთ ჩემი ანალიზები, ჩემი შეხედულებები პოლიტიკურ მოვლენებთან დაკავშირებით და იაქტიურად თქვენს გამოიწერეთ ჩემი გვერდი იდეკით.